მოგესალმებით. გამომდინარე იქიდან, რომ მეც მძღოლი ვარ, ჩემთვის უფრო მეტად საინტერესო იქნება ჩვენი დღევანდელი ტოპ 5-ეული, რომელიც ავტომობილის მძღოლებს და მათ უცნაურ ავარიებს შეეხება. 21 საუკუნეში ავტომობილი ფუფუნების საგნად აღარ ითვლება. ამიტომ თითქმის ყველა მსურველს შეუძლია მისი მართვა. თუმცა ჩვენი გადაცემის ყურების შემდეგ კიდევ ერთხელ დავწმუნდებით, რომ ამის მორალური უფლება ყველას ნამდვილად არ აქვს. Როგორც წესი, ამერიკის შეერთებულ შტატებში გარკვეული პერიოდის შემდეგ ყველა მძღოლი ვალდებულია თავიდან გადააბაროს მართვის მოწმობის გამოცდა. 2000 წელს კი პრაქტიკული გამოცდის გადაბარების დროს ჩვენს გმირს აერია პედლები და მუხრუჭის მაგივრად ფეხი გაზის პედალს დააჭირა. მან საჭე ვერ დაიმორჩილა და ზუსტად იმ განყოფილების შენობას დაეჯახა, რომელიც მართვის მოწმობებს გასცემდა. საბედნიეროდ ყველა გადარჩა, თუმცა მამაკაც, რომელმაც ჩვენი ხუთეულის მეხუთე ადგილი დაიკავა, გარკვეული პერიოდით აეგრძალა ავტომობილის მართვა. გადავინაცვლოთ მეოთხე პოზიციაზე, სადაც კიდევ ერთი უცნაური ავარიის მიზეზი ხანდაზმული მამაკაცია. მოგეხსენებათ, ბოლო პერიოდში დიდი პოპულარობით სარგებლობს ისეთი კვების ობიექტები, სადაც მანქანიდან გადასვლა არც გიწევთ, ზედმეტად არც უხდებით და თქვენთვის სასურველ შეკვეთას პირდაპირ მანქანაში მოგართმევენ. ალბათ, ასეთი ტიპის დაწესებულება ეგონა სტივს ის ჩვეულებრივი პიცერია, რომელშიც ის თავისი მანქანით შესრიალდა. ძღოლი არც გადმოსულა მანქანიდან და სანამ მომსახურე პერსონალი პოლიციას იძახებდა, მან დრო იხელთა და ძალიან მშვიდი სახით პიცად შეუკვეთა. პატარა და მოხერხებული ავტომობილის წყალობით, რომელიც ზუსტად შეესაბამებოდა რესტორნის კარის ზომებს, პიცერიაც უნებელი გადარჩა და მისი სტუმრებიც. ადგილზე მოსული პოლიციის განცხადებით, მანქანის მძღოლი ფხიზელი იყო. მისი მოტივაცია კი დღემდე უცნობი დარჩა. ეს შემთხვევა უცნაურად მხოლოდ იმიტომ შეიძლება ჩაითვალოს, რომ მან ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა. გაგიკურდებათ ალბათ, როგორ შეიძლება ავარიამ ვინმე გადაარჩინოს. ამ ავტოსაგზაო შემთხვევის გმირი 55 წლის სატვირთო ავტომობილის მძღოლი რიჩარდ პეილორია, რომელსაც მართვის დროს ვაშლის ლუკმა გადაცდა, შედეგად სუნთქვა შეეკრა და გონება დაკარგა. რომ არა ის შეჯახება ბეტონის გამყოფზე, რომელიც რიჩარდის გონების დაკარგვამ გამოიწვია, ეს ყველაფერი ტრაგიკულად დასრულდებოდა. სწორედ ამ შეჯახების დროს რიჩარდმა გულმკერდი საჭეს დაარტყა, შედეგად გათავისუფლდა გადაცდენილი ლუკმისგან და ჰაერის ჩასუფთქვაც შეძლო. ეს იღბლიანი ადამიანი თავისი უცნაური ავარიით ჩვენი ხუთეულის მესამე ადგილს იკავებს. ამ ქალბატონს, რომელმაც ჩვენი ხუთეულის მეორე ადგილი დაიკავა, ნამდვილად არ გაუმართლა. დარწმუნებული ვარ, ყველა მამაკაცი ყურადღებით უსმენდა ჩვენი გადაცემის მსვლელობას, იმ იმედით, რომ სადმე ქალი მძღოლის ისტორიასაც გაიგებდნენ. და აი, ყველაზე უიღბლო ქურდის შემთხვევაც. 2012 წელს 27 წლის ამანდა ჯეფრისმა არც ისეთი ძვირადღირებული პიკაპის ტიპის ავტომობილი გაიტაცა. მას პოლიცია დაედევნა, თუმცა სულ რაღაც 4 წუთში მან საჭე ვერ დაიმორჩილა, გზიდან გადავიდა და პირდაპირ პოლიციის შენობა შეეჯახა. ჩვენი გმირი ადგილზევე დააპატიმრეს. ცხოვრება არც კინოა, არც სერიალი და მით უმეტეს არც ფლინსტოუნების ანიმაციური სერიალი, სადაც მთავარი გმირები მანქანას საკუთარი ფეხებით მართავენ. თუმცა 2011 წელს პოლიციამ დააპატიმრა 24 წლის მამაკაცი, რომელმაც დამუხრუჭებისას ფლინსტოუნების მეთოდს მიმართა. ანუ მანქანის გაჩერება საკუთარი ფეხებით სცადა. შედეგად კი 4 ავტომობილი იმსხვერპლა და გისოსებს მიღმაც აღმოჩნდა. ასე მოხდა ეს მამაკაცი ჩვენს გადაცემაში და ყველაზე უცნაური ავარიების ხუთეულის საპატიო პირველი ადგილი ხვდა წილად. ამით დასრულდა ჩვენი დღევანდელი ტოპ 5-ეული, სადაც უცნაური ავარიების ყველაზე საინტერესო შემთხვევები გაგაცანით. ჩვენ მომავალ კვირას დაგიბრუნდებით არანაკლებ საინტერესო ხუთეულით. დროებით.